ასეთი ყოველდღის მთავარი თემები ერთმანეთს ხვალ საღამოს 8-ზე შეხვდებით. ეთერში კისტომბრის ბლოკით უკვე ვასილი ივანოვიჩი განაგზავნს ვასილ საღამოს შედაპის. გავალშიდობისა თამთამ. საქართველოს პრეზიდენტი კონსტიტუციით მინიჭებულ უფლებას იყენებს და პრემიერ-მინისტრს მიმართავს მთავრობის უახლოესი სხდომის დღის წესრიგში საქართველოს ენერგო უსაფრთხოებისა და ენერგომატარებლების ტრანზიტის სფეროში არსებული მდგომარეობის განხილვა მოხდეს. სხდომაზე დასწრებას პრეზიდენტი უშიშროების საბჭოს მდივანთან ერთად აპირებს. თუმცა მინისტრები, მათ შორის ენერგეტიკის მინისტრი, ამის აუცილებლობას ვერ ხედავენ. კანონით პრეზიდენტს თხოვნის უფლება აქვს, საბოლოო გადაწყვეტილება კი პრემიერზეა. რატომ არის აუცილებელი საკითხის განხილვა მთავრობის სხდომაზე და უკავშირდება თუ არა პრეზიდენტის თხოვნა გასპრომთან გამართულ მოლაპარაკებას? უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე ივლიანე ხაინდრავა გვერდება პირდაპირ ეთერში საღამოშიდობის. ბატონო ივლიანე, გმადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონო ივლიანე, პრეზიდენტის თხოვნაზე უკვე ცნობილია მინისტრთა კაბინეტის ნაწილის პოზიცია, მათ შორის ენერგეტიკის მინისტრის. ისინი მთავრობის ხდომაზე ამ საკითხის განხილვის აუცილებლობას ვერ ხედავენ. კალაძის განცხადებით, ქვეყნის ენერგო უსაფრთხოებას არაფერი ემუქრება და თუ პრეზიდენტს აქვს გარკვეული კითხვები, მისი მოადგილე და სამინისტროს სხვა თანამშრომლები მზად არიან ადმინისტრაციას შესაბამისი ინფორმაცია მიაწოდონ. გარკვეული შეხვედრა უკვე გაიმართა კიდევაც. თქვენ პირადად რა აუცილებლობას ხედავთ იმაში, რომ მთავრობის ხდომის დღის წესრიგში ეს საკითხი ჩაინიშნოს და ამ სხდომაში აუცილებლად მონაწილეობა მიიღონ პრეზიდენტმა და უშიშროების საბჭოს მდივანმა? ახლა ის თქვენ რაც თქვენ გძანეთ ენერგეტიკის მინისტრის განცხადების თაობაზე, რაღაც გაუგებრობის შთაბეჭდილებას ტოვებს, იმიტომ ენერგეტიკის მინისტრს, ნებისმიერ მინისტრს, მით უფრო ვიცე-პრემიერს აქვს უფლება სთხოვოს პრეზიდენტს აუდიენცია და მიიღოს აუდიენცია. რაც შეეხება მის მოადგილეს, მისი მოადგილე შეხვდა პრეზიდენტის მრჩეველს ეკონომიკურ საკითხებში, ბატონ გიორგი აბაშიშვილს, მიაწოდა მას ინფორმაცია და შესაბამისად ბატონ გიორგი აბაშიშვილმა სრული და ამომწურავი ინფორმაცია, რაც მიიღო ენერგეტიკის მინისტრის მოადგილისგან, მიაწოდა პრეზიდენტს. ამიტომ ამაზე ზრუნვა და საუბარი ახლა ცოტა უხერხულიც კი არის. რაც შეეხება თვითონ საკითხს და პრეზიდენტის კონსტიტუციურ მოთხოვნას, ამისი საჭიროება არის გამომდინარე მაღალი საზოგადოებრივი და პოლიტიკური ინტერესიდან და გამომდინარე საკითხის მნიშვნელობიდან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ენერგო უსაფრთხოება საერთოდ ნებისმიერი ქვეყნის ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხი არის, ხოლო რაც შეეხება ენერგომატარებლების ტრანზიტს საქართველოს გავლით, ეს ჩვენი უმთავრესი გეოპოლიტიკური ფუნქცია არის. ეს არის აღნიშნული სხვათა შორის საქართველოს პარლამენტის რეზოლუციაში საგარეო პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების შესახებ თაობაზე, რომელიც მიღებული იქნა 2013 წლის 7 მარტს და ამდენად, ასე ვთქვათ, ეს ნაბიჯი, რომ საკითხი შეტანილი იყოს მთავრობის ხდომის დღის წესრიგში, მე მგონი სრულიად ნორმალური, ლოგიკური არის და რა ვიცი, პრეზიდენტი ფაქტობრივად იმ ფორმატს თავაზობს მთავრობას, რომელიც ყველაზე უფრო მისაღები და კომფორტული უნდა იყოს მისთვის. თუმცა ასე შეიძლება არ ფიქრობდეს პრემიერ-მინისტრი, რომელმაც დღეს განმარტებებთან ერთად ასევე აღნიშნა ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ხდება საკითხის სპეკულირება. მედიასაც კი მისცა ირაკლი ღარიბაშვილმა შენიშნა, რომ უფრო მნიშვნელოვანი საქმეებზე მეტად ამ თემას აშუქებს. თქვენ პირადად, ბატონო ივლიანე, გასკრომთან გამართული მოლაპარაკებების შემდეგ, მას შემდეგ რაც მთავარმა გაზმომწოდებელმა სოკარმა გააკეთა განცხადება, ხედავთ თუ არა რაიმე რისკს საფრთხეს, რომელიც შეიძლება ქვეყნის ენერგო უსაფრთხოება შეექმნას? დავიწყოთ იმითი, რომ ჯობი ალბათ პრემიერმა თავის გარემოცვას მისცეს პირველ ყოვლისა შენიშნები, რომელიც უთიერთ საწინააღმდეგო ხანდახან გამომოიცხავ მესიჯებს, ასე ვთქვათ, აჟღერებს. გვაქვს ვითარება, როდესაც პრემიერი ამბობს, რომ არ იცის, რაზე საუბრობს ენერგეტიკის მინისტრი გასპრომის ხელმძღვანელთან ბრიუსელში, ხოლო შემდეგ ენერგეტიკის მინისტრი და ვიცე-პრემიერი აცხადებს, რომ მისთვის უცნობია, რის თაობაზე საუბრობს სასწრაფოდ ბაქოში გაფრენილი პრემიერ-მინისტრი. ის პირველი თემა, ვთქვათ, ენერგეტიკის მინისტრის და მისი მოადგილის თაობაზე, რომელიც მე უკვე ვახსენე, აი ეს ბუნებრივია, იწვევს
ლეგიტიმური მე ვიტყოდი კითხვებს და რათა ამ კითხვებს ამომწვევი პასუხი გაეცეს, პრეზიდენტმა მიიჩნია, რომ ყველაზე სახალბიელო, ყველაზე ნორმალური ფორმატი ამისთვის არის მთავრობის ხდომა. რისკები ბუნებრივი არის, იმიტომ საქმე გვაქვს გასპრომთან რაღაც სიახლეს და გასპრომი მოგეხსენებათ არის თქვათ ბულგარეთის ან ლუქსემბურგის წარმომადგენელი, სადაც თქვათ ბიზნეს კონტაქტები მინისტრების გარეშეც ძალიან კარგად ლაგდება და პოლიტიკური რისკები ამას თან არახლავს. გასპრომი გახლავთ რუსული იმპერიალიზმის ან ნეოიმპერიალიზმის ან თუნდაც ენერგეტიკული იმპერიალიზმის ერთ-ერთი მთავარი განსახიერება. და ამ მიმართულებით თუ ხდება რაღაცა ძვრები, თუ ჩნდება რაღაცა სიახლეები, უნდა იქნეს შეტანილი მაქსიმალური უნდა იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე, ასე ვთქვათ, ეს პროცესი პოლიტიკური წრეებისთვის, საზოგადოებისთვის ყველაფერი უნდა იყოს ცხადი, იმიტომ ჩვენ გვაქვს მწარე გამოცდილება, ვთქვათ, რუსეთში ღვინის ექსპორტის მნიშვნელოვანი ზრდისა და შემდეგ მნიშვნელოვანივე დაცემისა წელს, ისი მომსწრენის ჩვენ გავხდით, განახევდა ბიზნესი, რაც დაეტყო ბუნებრივია ჩვენ ბიზნესმენებს. მაგრამ აქ, მე მგონი, პოლიტიკური რისკებზეც უნდა ვილაპარაკოთ, რომელიც ნამდვილად თან ზდევს ხოლმე კომპანია გასპრომის საქმიანობას საერთაშორისო ასპარეზზე. ბატონო ილიანი, იმ შემთხვევაში თუ ესეთი რისკები მართლაც გამოჩნდება და უკვე იქნება შესახები არამარტო პოლიტიკურად, არამედ შეიძლება კომერციულ თვალსაზრისითაც, როგორ ფიქრობთ, რა უნდა მოხდეს მათი ნეიტრალიზებისთვის, მათი მინიმიზაციისთვის? ჯერ ესეთი და პრეზიდენტი მუდამ უსვამს ამას ხას, ჩვენი გეოპოლიტიკური მდგომარეობა, ის როლი, რომელიც ჩვენ გვაკისრი აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის დამაკავშირებელი ხიდის როლი მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ. ჩვენ ყავს საიმედო პარტნიორი აზერბაიჯანის სახით, არსებობს თურქმენეთი, რომელთანაც საქართველოს პრეზიდენტებს შორის ინტენსიური კონტაქტები არის და დეკემბერში იგეგმება პრეზიდენტ მარგველაშვილის ვიზიტი თურქმენეთში და იქ არის ორმხრივი დაინტერესება. ევროპა არის დაინტერესებული თურქმენული გაზის მიღებით, თურქმენეთი დაინტერესებული არის საკუთარი გაზის მიწოდებით ევროპულ ბაზაზე. დაგეგმილია პრეზიდენტების შეხვედრაც, მალე საქართველოს პრეზიდენტი გეგმავს ვიზიტს თურქმენეთში. დიახ, დეკემბერში გამართება საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი თურქმენეთში და სავარაუდოდ ეს ერთ-ერთი სერიოზული თემა იქნება მოლაპარაკებების. უკვე ვიცით, რომ 6 ნოემბერს გამართება აზერბაიჯანის პრეზიდენტ ალიევის საქართველოში ვიზიტი და ბუნებრივია იქაც ენერგომატარებლების, ენერგოუსაფრთხოების თემა იქნება ერთ-ერთი წამყვანი. ასევე სერიოზულია დაინტერესება ყაზახეთის მხრიდან, თუმცა ყაზახეთის მხრიდან გარკვეული შეშფოთებებიც არსებობს იმის თაობაზე, თუ რა მდგომარეობაშია ყაზახური ბიზნესი და ყაზახეთის ინვესტიციები საქართველოში, მაგრამ ეს სხვა თემა არის. აი, თქვენ ბძანეთ თვითონ, ვთქვათ, ირანსა და ბულგარეთ შორის, სწორედ გუშინ გავცელდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ მიღწეულია, ნუ ალბათ ჯერჯერობით წინასწარი შეთანხმება იმის თაობაზე, რომ გაიხსნას დერეფანი და ბუნებრივად ეს დერეფანი საქართველოზე გაივლის. ანუ იმ დროს, როდესაც მსოფლიო ცდილობს შეამციროს თავისი ენერგო დამოკიდებულება რუსეთზე, ამ დროს, ასე ვთქვათ, რუსეთიდან გაზის თუ ნებისმიერი ენერგომატარებლის მოცულობის და საქართველოს მიმართულებით რაღაცა კონტექსტიდან ამოვარდნილად გამოიყურება. შესაძლოა, ვთქვათ, განსაკუთრებით საგანგაშოაც არაფერი არ ხდებოდეს, მაგრამ იცით, ერთი შეხვედრა უკვე გაიმართა, რუსულმა მხარემ დაანონსა, რომ გაიმართება მეორე შეხვედრა. ანუ რაღაცა პროცესი დაიწყო და უნდა გაირკვეს ვითარება, რა მიმართულებით მიდის ეს პროცესი და ხომ არ აღმოჩნდება ჩვენი დამოკიდებულება რუსეთზე, ასე ვთქვათ, მზარდი ის, რისგანაც ჩვენ მადლობა ღმერთს თავი დავიხსენით უკანასკნელ წლებში. ყოველ შემთხვევაში, ენერგეტიკის მინისტრმა გააკეთა უკვე ესეთი განცხადება, რომ დივერსიფიცირების მიზნით საქართველო ფიქრობს გაზის მოწოდების ალტერნატიულ წყაროებზე. აზერბაიჯანის გარდა, ჩვენ შემთხვევაში, ახლო მომავალში სხვა წყაროზე გარდა რუსეთისა შეიძლება ვისაუბროთ? ახლა მე ვიცი, თქვენ მაბნევთ თუ რაშია საქმე, იმიტომ რომ სიტყვა დივერსიფიცირება, მე მგონი, პრემიერ-მინისტრმა აკრძალა.
და თუ მე ისევ დივერსიფიცირება ახალადეს მანამდე ქონდა ეს განცხადება გაკეთებული დივერსიფიცირება დაიწყოდა რომ დივერსიფიცირება რუსეთის ხარჯზე რომლის ხელშიც ენერგო მატარებლები ეს არის პოლიტიკური ზეწოლის წნეხის ინსტრუმენტი არ ვარგა ეს ვიმეორებ ამოვარდნილი არის იმ კონტექსტიდან, იმ პროცესებიდან, რომელიც ვითარდება ახლა მსოფლიოში. ამიტომ დივერსიფიცირების თემა რუსეთის ხარჯზე ვიმეორებ დავხუროთ. მაგრამ მე მოგახსენეთ უკვე აი თურქმენეთის თემა ძალიან აქტუალურია და თუ თურქმენეთი მოახერხებს ჯერ კასპიის ზღვაზე, მე აზერბაიჯანზე, მე საქართველოზე, ასე ვთქვათ, თავისი გაზის გატარებას ევროპაში, ის თავობაზე, სხვათაშორის დონალდ ტუსკმაც ისაუბრა, რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის ეკონომიკური ხეივიც იქნება და პოლიტიკურად გააძლიერებს იმ ჩვენ ფუნქციას, რომელზედაც მე ვისაუბრე. ირანის გამოჩენა. ირანის გამოჩენა, ასე ვთქვათ, გაზის ბაზაზე სანქციების მოხსნის კვალობაზე, როდესაც ეს მოხდება, ესეც ახალ პერსპექტივას აჩენს და მათ შორის საქართველოსთვისაც. ამიტომ არ არის ასეთი უალტერნატივო მდგომარეობა საქართველოში პირიქით, მე მგონი ახალი შესაძლებლობები უნდა გამოვიყენოთ, უნდა გამოვიყენოთ ის მაღალი დონის ურთიერთგაგება, რომელიც შეიქმნა საქართველოსა და თურქმენეთის პრეზიდენტს შორის და განვავითაროთ ეს ხაზი და მოდით ვთქვათ, რომ არსებითად პრეზიდენტის ინიციატივა სწორედ იქით არის მიმართული, რომ დავხსნით, განვიხილოთ და მივიღოთ ოპტიმალური გადაწყვეტილება. თუმცა შეიძლება მინისტრების ნაწილი ასე არ ფიქროს. ბატონო ილიანე, ენერგო უსაფრთხოება უმნიშვნელოვანესია ჩვენი ქვეყნისთვის, თქვენც ეს აღნიშნეთ, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ არ გვაქვს საკმარისი ენერგია, რომ ჩვენი საკუთარი მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ. არსებობს საფრთხეების შეფასების დოკუმენტი, რომელიც საიდუმლო არის. მე არ კითხავთ კონკრეტულად რა წერია ამ დოკუმენტში, თუმცა თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენად სათანადოდ არის შეფასებული ენერგო დამოუკიდებლობის რისკები და თუ არის მაინც იყო, არის თუ არა, თუ შეგიძლიათ მინისტრებით მაინც გითხრათ, მიმართულება იმის შესახებ, რომ იმ შემთხვევაში თუ რუსეთი გაზრდის საკუთარ ექსპორტს და ტრანზიტით უფრო მეტი გაზი გაივლის საქართველოსთან სომხეთში, უნდა დაფუნდეს თუ არა ახალი ხელშეკრულება, არის თუ არა ესეთი ხელშეკრულება, ასეთ ხელშეკრულებაზე ნაფიქრი, საერთოდ ურთიერთობაზე რუსეთთან გუნებრივი აირის მიმართულება. ეს ძველი ხელშეკრულება არის, მოქმედებს უკვე 2000 წელია პრაქტიკულად. სომხეთისთვის რუსეთი არის გაზის ძირითადი მიმწოდებელი და ნუ ამ ტრანზიტის საფასურად ჩვენ ვიღებთ ამ გაზის გარკვეულ ნაწილს, რომელიც შედარებით უმნიშვნელო წილს წარმოადგენს მთლიანად ჩვენი გაზის მოხმარებაში. თუ რუსეთი აპირებს სომხეთისკენ გაზის მიწოდების გაზდას, ბუნებრივია ჩვენი წილიც ალბათ გაიზრდება, მაგრამ ჩვენ არ უნდა ვიმშვიდოთ თავი იმით, რომ აი გაიზარდა და კარგად არის, ასე ვთქვათ, საქმე, იმიტომ ბოლოს და ბოლოს ჩვენ გვახსოვს ის შემთხვევა, როდესაც ძირითად გასადენზეც და დამხმარე გასადენზეც ერთდროულად მოხდა აფეთქებები და რომ არა სხვათაშორის აზერბაიჯანის მხრიდან გადადგმული კეთილმეზობლური ნაბიჯი და ირანის მხრიდან გაზის ექსტრაორდინარულ რეჟიმში, ასე ვთქვათ, მოწოდება, ჩვენ ძალიან მძიმე ვითარებაში ჩავარდებოდით შუა ზამთარში, სხვათაშორის. ეს ყველაფერი გათვალისწინებული არის, ეს არის ყველაფერი, ასე ვთქვათ, შეფასებული იქ, სადაც საჭირო არის, და სწორედ რისკების მინიმიზაცია არის სახელმწიფო პოლიტიკის მთავარი კომპონენტი. ბატონო ილიანე, დღევანდელ დღეს, მაშინ, როდესაც აღმოსავლეთში არსებული ენერგომატარებლების რესურსის გადინება დასავლეთში ხდება და ჩვენი გეოპოლიტიკური მდგომარეობით მნიშვნელოვან როლს ვასრულებთ ამ საქმეში. რა ბერკეტი შეიძლება ჩაუვარდეს რუსეთს ხელში იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ცნობიერად თუ არაცნობიერად მას ბაზარზე შემოუშვებ და მას თუნდაც მცირე ბერკეტს მაინც მივცემთ, მცირე საშუალებას მაინც მივცემთ ჩვენთან იმუშაოს. აქ იცით, სწორედ როგორც თქვენ სამართლიანად აღნიშნეთ, ჩვენი ვითარების და გამო მხოლოდ საქართველოზე არის საუბარი და მის ენერგო უსაფრთხოებაზე. ეს არის რეგიონზე საუბარი და ეს არის ბოლოს და ბოლოს ცენტრალური აზიის ქვეყნების, აი მარგი წიაღისეულის, ასე ვთქვათ, შემდგომ ბედზე. თუ
ჩდილოეთ სამხრეთის მოდით ასე ვთქვათ ვექტორმა გადაფარა ან დააზარალა აღმოსავლეთ დასავლეთის ვექტორი ორივე გადის საქართველოს ტერიტორიაზე, ეს კარდინალურად ცვლის ჩვენ დამი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულებას, შელახავს ჩვენი როგორც საიმედო პოლიტიკური და ეკონომიკური პარტნიორის იმიჯს და ვიმეორებ, ამოგვარგდებს, ვთქვათ, იმ კონტექსტიდან, იმ პროცესებიდან, რომელიც ვითარდება ახლა მსოფლიოში. ამისი დაშვება არასგზით არ შეიძლება და იცით, წვრილმანები აქ არსებობს. ეს კომპლექსური, რთული, სერიოზული პრობლემა არის და სწორედ წვრილმანები და მათი ჯამი ახდენს ხოლმე სერიოზულ გავლენას ქვეყნის იმიჯზე და მის სანდოობაზე. ბატონო ილიანი, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი თვლის, რომ ეს საკითხი არ არის იმდენად აქტუალური და ამას ასეთი ყურადღება არ უნდა დაეთმოს, როგორია თქვენი მოლოდინი? ჩაჯდება თუ არა პრეზიდენტის შეთავაზება მთავრობის ხდომის დღის წესრიგში? სამწუხაროდ გვაქვს არც თუ პოზიტიური გამოცდილება ამ თვალსაზრისით. იმიტომ რომ იყო ასეთი შემთხვევა, როდესაც შარშან 6 ნოემბერს იყო მიმართვა მთავრობის სახელზე, როდესაც პრეზიდენტმა ითხოვა დღის წესრიგში ისეთი საკითხის ჩასმა, როგორიც არის ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებისა და ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციასთან არსებითი პაკეტის ეფექტიანი იმპლემენტაციის პროცესის მიმდინარეობის განხილვა. აი ეს მიმართვა გაეგზავნა მთავრობას. მთავრობა დადუმდა დიდი ხნით და პრეზიდენტმა თებერვლის თვეში კიდევ ერთხელ გაახსენა ამის თაობაზე და ეს დუმილი გრძელდება დღესაც. დღეს მეორედ შევიდა ასეთი მოთხოვნით პრეზიდენტი, ვიმეორებ, კონსტიტუციური მოთხოვნით მთავრობასთან, ვნახოთ როგორი რეაქცია იქნება. საერთოდ უნდა გითხრათ, რომ პრეზიდენტი გამუდმებით ამჟღავნებს კეთილნებას. პრეზიდენტი გამუდმებით ცდილობს შექმნას მაქსიმალურად კომფორტული, ასე ვთქვათ, მოედნები იმისთვის, რომ განხილული იყოს მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხები, მაგრამ ვთქვათ, უშიშოების საბჭოს ფორმატში სულ სამჯერ მოიწვია პრეზიდენტმა უშიშოების საბჭო, ორჯერ პრემიერი არდაესწრო ამ სხდომებს, ხან რომელი მინისტრი ესწრებოდა და ხან რომელი, პრეზიდენტის მოდით ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივი მიდგომა ყოველთვის როდი პასუხობს მას მთავრობას ასევე სახელმწიფოებრივი მიდგომით. ეს სამწუხარო ვითარება არის ქვეყანაში, მაგრამ სწორედ ის შემთხვევა არის, როდესაც შემის აზრით მთავრობას თავისი ხედვების გადახედვა ესაჭიროება. მადლობა ბატონო ივლიანე, მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. წარმატებების გისურვებთ. აყურებელს შევახსენებთ მოამბის კითხვებს საქართველოს უშიშროების საბჭოს დივნის მოადგილე ივლიანე.